გაუმარჯოს! შესვენება გვაქვს. ისიც რჩება. 2 წუთი დარჩა. და არის მე მგონი 12-ია დაწყებული, თუ არ ვცდები. თუ ჩემ სახლკარში რამე დალაგებული იპოვოთ, მე მოვკვდე. ეს 3 საათი რას ვალაგებ, არ ვიცი, შეხედეთ მაღლა რა ხდება. ყველა მხარეს არის ხე, ხა ხო უნდა გამოვიღო კიდე. კიდე ხო უნდა ისავქნა, მაგრამ დალაგებას ვამბობ რა, 9-ზე დავიწყე, არ 9.30-ზე დავიწყე საქმე. აქ ხო გახსოვთ წინაზე რომ დავალაგეს მამა პაპურად და ჯიგრულად. ხო, აი არ ვიცი, რაღაცას რომ მოიტანენ ხოლმე რაღაცას. მოდი ცოტა ხნით აქ დავდოთ, აქ დავდოთ, აქ დავდოთ და აქ რო დაიდება ხოლმე, მე აქედან არაფერი აღარ გადის. აი მე ვანოს აქ ჩართული რაღაც. მეთქი რამე ამიფეთქდა იმაში. ხო და რაღაცები იდო რა და გავიტანე ხა აქედან. ამას გამოვასუფთავებ ახლა და გავამიავე იყოს მეთქი, ხა ბუზები აღარ არიან რომ შევიდნენ. ხო და დავიწყე აი იმის გაკეთება, არ ვიცი რამდენად ჩანს ახლა. და ესე უჯრიდან აი ესე ვალაგებ, ნახე სად მიყრია. აი ესე დავალაგო, იქით გადასაყრელებს იმაშვები. რაღაცეები კიდე საწოლში დამჩა ჩასადები, ცალკე მაგას ვაგროვებ, რომ ბარემ რო ავხდი საწოლს. ერთად ჩავალაგო. 200 ჯერ აღარ ავწი ხელა რაღაც. ხო და ეგენი მინდა აქ ჩამოვიტანო რეებიც არ მჭირდება, აი დღეს და ხვალ არ დამჭირდება და რაღაცა. ხო და საღებავები და რაღაცაც მეთქი აქ ხო არ ჩამოვიტანო, ფიქრობ. მორჩა საეცხის მანქანა. ძალიან მაგარი ამინდი არის. ქვაბები გავხეხე ხალხნო და ჩემი 1 მილიმეტრიანი ფრჩხილები აი სუ და სუ თორას რა უნდა? ჩემ მამინდა 12 საათზე უნდა. მირეკავდა? დღეს ნეტა ხო არ დაავიწყდეთ, ლობიანი შეუკვეთა იქ 12 საათზე. მადონჩიკას ვეჭორავე ესე ხმოვნებით დილას. აი მე ჩემი ცხოვრება მოვიდა. ჩემი პატარა ცხოვრება მოვიდა. მოდი, მოდი დეჩიკი. მოდი. მოდი, დედაც ლამაზო. ჩემი პაწაწინა. ისეთ დილას უნდა შემეხსენებინა, მაგრამ არ დავიწყდებოდათ, არ არსებობს. ლობიანები უნდა წაიღოთ შავნაბადაზე. ვაიმე, ჩემი პატარა ფუფულა ბუთი, ჩემი ულამაზესი და ჩემი ვაიმე ისეთი წყნარია ხალხნო, აი გეგონება დაბადება არ უნდოდა და ძალით გააჩინეს. რა ხარ ისეთი საწყალი, ჩემ ულამაზ. ესეთი ბავშვები არ მიყვარს მე, ესეთი ძალიან საწყლები. ნაგავიც გავიტანე. ეხლა პირველ რიგში, აი ხა ყავას შესვენება ავიღე, მეორე ყავას ვსვავ, დილას უკვე დავლი ერთი. რომ ისა ფეხი მეტკინა რა, ამ გაიქე გამოიქეში და მინდა რომ დღეს ისე გავაკეთო, რომ ეს ფეხი ისე დონეზე არ მეტკინოს, რომ დავანებო თავი ყველაფერს. წამალი დავლიე, ნახოთ რა. აი მე ხალხნო წუხელა მტკივდა ფეხი, არ ვიცი წამალმა დაიწყო შედეგი რამე რუმე თუ მოიცადე, აბა რას მწერს? გუშინ ჩაინიშნეს თორად, აბა ერთი დაურეკო. აი მე ის დაავიწყდა თო ლობიანიო. არა და რომ მოდიოდ დარეკდა და ვუთხარ და კი ყველაფერი მზად არის. დღეს კი სხვა სმენაა, მაგრამ. აი მერე და რა იყო, რა ხმაურია? გოგო, ლობიანი ხო არ დაგავიწყდათ? არა, იმ წუთში გამოიღო. ხო. აი ხა დაურეკავ თორნიკე მომწერა, არის მზად თუ არაო და მივწერ. ხო, იმ წუთში გამოიღო გაზიდან ჩაალაგებს ყუთში. ხო, კაი, დაურეკავ მაშინ. მზადაა თორნიკე, ამ წამს გამოიღეს და ყუთებში ალაგებენო. ორივე ლობიანი მზადაა. რა დავიწყდათ, რა წიწა, რა დავიწყდათ. ნინო და დავიწყება მე. გუშინ მიყვება, გუშინ წი ვიღაცა მისულა ტორტის წასაღებად. აი ეს გავიკეთე შორე და მაგის გულიზე, მაგრამ არ ამალავს. უი დამალა გოგო. ტორტზე მივიდნენ თურმე, აბა რესტორანში მიდიან ტორტი რაღაცა და სად არის ტორტი? დავიწყდა ჩაინიშე, ეგეთები ხდება, ქვეყანა. ხო და არა სანდო, ხახნო ტორტს რო შეუკვეთავთ ნინოს. მე ცალკე ტელეფონია, რაც უნდა დარეკოთ რა, შეკვეთების ტელეფონი ცალკეა. ხო და ერთ სიტყვით სამჯერ ოთხჯერ მაინც უნდა დარეკოთ. ვაიმე ეს ბავშვი. ხო, ეხლა რას ვამბობდი? ანუ მალე მორჩები რა მხრივ? ეხლა ისე რადგან გამოვიტანე ზედმეტობები. გამოწმე და უცბად და ჩამოვიტან იმ ყველაფერს, რაც აქ უნდა ჩამოვიტანო. და რაც დამრჩება, უცბად შევიტან. მორჩა, დამთავრდა. როგორ ადვილად ვთქვი, მაგრამ ხალხო რამდენია რო იცოდეთ. მერე ფეხსაცმელები უნდა გადავარჩიო, რა გადასაყრელია და რა არა. რას ტყუილა ვინახავ და რას არ ჩაიცმევენ. ვაიმე წეღა რა გავაკეთე. ქვაბები უნდა გამეხიხა რა, ჭუჭყიან საქმეებს მორჩები მეთქი ბარემ. ხო და ერთი ტაფა რაც ხმარობ, ძველებური ტაფა, რასაც ხმარობ და აი გარშემო რო აი გაშავდება ხო იცით გარედან შიგნიდან და მეთქი ერთი რაღაცა ხსნარი მაქვს, ცოტა ღამ მაქვს დარჩენილი, ამაზე ვიხმარ მეთქი, მაგრამ ძალიან მაგარი ეფექტური არის, როდესაც ქვავს, ტაფას რაღაცას გათენდა. გაახურებ მაგრად რა გაზზე და მერე უნდა მიაშხურო. თუ რაც არის. გავიგეთ. ხო და დავდგი და სანამ დავდგი ეს აქეთ ლობიო მიდგა მithუხთუხებს და იგი დავდგი და აუნთე რომ მეთქი გახურდეს რომ მიუასხა რა. ნუ ჭამ ცოცხლს გოგო. ხო და ესა. სანამ მივგავე, სანამ გავიარ გამოვიარე. გამოვიწყდა ეს რომ მედგა ტაფა მარტო ცარიელა გაზზე. აუ რისთვის შევედი, მეთქი ლობიოს წყალი ავადუღე რომ უნდა დავამატო მეთქი და შეველი ერთ პირობა გავიფიქრე, მე მგონი თვალთ დამაკლდა მეთქი, რა თვალთ დაკაკლდა, ქალ ცეცხლიანთია გაზზე, ტაფაზე ცეცხლიანთია თუ ტაფაში ვეღარ გავიგე გარშემო შავი არა, აი ნაცრისფერი ბუნგარია. ანუ ის რაღაცა ისინი იწვებოდა. გამოვიტანე, იცი რომ აი ჩირაღდანი რომ უაქვს ადამიანს, ხო იცი ზუსტად ეგ გამოვიტანე ტაფა არ ჩაქრა. დავაგდე იქ გარეთ მივასხი ამ ცხელზე, ისე გაქათქათდა და გაფითქინდა. ნუ ეხა ის შავები არ მოსდრა ის თავის წლობის ნამწვავი და რაღაცა ძველი ტაფებს რო აქვთ ხოლმე და რო უხდება ხოლმე. ძლივს გამოვანიავე ხალხო ეგ. ძლივს. კარგად კი გაიხეხა კი და მაგრამ იყო ჩემი თითები. ცოცხი ძლივს ვიყიდე ხალხო და ჭამ. აი კატას გესური ეხლა. იმ თესლებს აცლია. მაი სხვათა შორის იგივე ცოცხები იყო მან რაც ბაზრობაზე. მე დედა. ხო თორა. ოუ. დარეკი რა, ეხლა უკვე გამოსულია მანქანაზე, ან მისული იყო. უნდა უთხრეს რა. ხო მზად არისო და რა ყველას. მოიცა არ გქონდათ რომ მივიდნენ მზად. ალო. გესმის? ვერ გავიგე. მზად აქვთ. ვაიმე წადით აქედან. ერთი არ აგწდეს. ერთი წამით ხარ რო რა მოვაშორო. მთელი დღე ნერვოზი გამიქნა. ჯანდა, მიდი. გამოდი, ამოეწო. ამ ხელა ქალი ხარ და ტვინი ვერ იცავ. მიდი. ვაიმე, რა აკივლებს? ვაიმე, ჩემი პატარა. ხო და რას ვამბობდი? ვაიმე ხალხნო, ვიცინე და კარგათაც ვიცინე. ლობიანებზე. მაგიტო გავთიჟე რომ ცოტა მეტი გავარკვიო რა ხდება, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი რომ არ დავიწყდებოდა და დავრეკე ნინოს მზათა აქ, რას იცი 12 საათზე ცხელ-ცხელი ყუთებში ელაკაო. თორნიკემ კიდე მივგზავნე თუ ვიღაცაზე თქვა და არ არის მზათაო და მარტყოფში ბევრი საცხობია. სხვაგან მივგზავნე. რომერთან შეკვეთას ერთად მიუცია და იმათ არაო არ შეკვეთა არა ქონია არა ფერიო და ვაიმე აბა ეხა მანან ადექი შიგა და შიგ პატარ-პატარა ვიდეოებს ესე რო დავჯდები ხოლმე ჩაგიწევ და ძალიან დიდი იმედი მაქვს სანამ ან მეორედ შევისვენებ ან რაღაცა იქნება მოვრჩები ცოტათი მაინც და დავალაგებ ტერიტორიაზე. ეხა მამიდა ჩემი მირეკავდა იმას გადაურეკავ. ჩემო ცხოვრება. იცი რო შენ სახლი უნდა აგიწყო. ძალიან კარგი ლამაზი სახლი რომ ზამთარში არ შეგცივდეს. იცი? მე რა საწყალია ხალხო, ისეთი საწყალი რატოა? დი, მომხედე დედას ლამაზი, დედა ხარ. ლამაზი სახლი აგიწყო? თბილად რო გეძინოს ხო გინდა? ხო ჩემო პატარა. აბა შენ რო შეგცივდება და მე შიგნით სითბოში ვიქნები, მერე რა გქნა მე? როგორ დავისვენო? ოიმე, ჩემი ფუფულა ბიჭი. ჩემი პატარა, ძალიან ზოყორელია ხალხო. ეს არის ძალიან. დადე თათოები დადე მაგიდაზე? ასე. ხო კაკი ბიჭი ხარ. ოიმე, შორენ არ ვიცი რა სიტყვი, მაგრამ ეს ძალიან ცხოვრება არის. ძალიან პატარა ბავშვი არის ესა. არა ხარ კაკი ბავშვი? რატო გაიქნიე თავი? კაკი ბავშვი ხარ შენ ძალიან. ადე მანან, ადე. ეხა მამიდასაც დაურეკავ. თორემ ცემს. აქამდეც უნდა დავერეკავ. დილაობით ვჭორაობთ ხოლმე. აბა, თქვენც თხახები. მერე აგიყვან ჩემოტკბილო და მერე გეთამაშები და თამაში არ იცი შენ, მაგრამ მოგეფერები. ვაიმე ძალიან ჭკვიანი ბიჭი არის ესა, უჭკვიანესი, არაფერს არ აშავებს. მაგიდაზე რომ რამე დაუდო ფეხს არა აკარებს, ის ვირები არ, ეს ძალიან კარგი. ძალიან მიყვარს ეს ბავშვი. წავედი.